Hi, mommy. გამარჯობა, ჩვენ ვართ აივანზე. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან გიორგი გოგავა და ავთანდილ ირემაშვილი. რას დაუკროთ, ბიჭებო? ჩვენი დაწერილი მუსიკაა რა და კაი, წარმატებები. მადლობთ. სახელი ჯერჯერობით არ აქვს, მაგრამ უახლოს მომავალში მოვიფიქრეთ აუცილებლად. დიახ, საშელმო თქვენ დაარჩენ მუსიკის მოსმენა. ჯერჯერობით არ სად, მაგრამ გეგმები გვაქვს და აუცილებლად გავახოცებთ მომავალში. წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ. Hi, mommy.